ეროვნულ-დემოკრატიული პარტია რუსეთთან მოსალოდნელ ომზე საუბრობს. ბაჩუკი, ქარდავა არ გამორიცხავს, რომ 4 წლის შემდეგ მოსკოვმა თბილისთან საომარი ქმედებები ისევ დაიწყოს. არგუმენტად ქარდავას ბიძინა ივანიშვილის კოალიცია მოჰყავს. პარტიის ლიდერი აცხადებს, რომ არჩევნებში დამარცხების შემთხვევაში კოალიცია სავარაუდოდ ქუჩაში გავა, რა დროსაც შესაძლოა ქვეყანაში რუსული ჯარი შევიდეს. ბაჩუკი ქარდავას ვარაუდს აბსურდულს უწოდებს მაია ფანჯიკიძე. ქართული ოცნების პრეს-სპიკერის განმარტებით, კოალიცია ყოველთვის კონსტიტუციის ფარგლებში იმოქმედებს. არაერთი ინფორმაცია გვაქვს, რომ ოცნების კოორდინატორები და აქტივისტები დადიან ქუჩებში და აკეთებენ განცხადებას იმის შესახებ, რომ არჩევნების არაღიარების შემთხვევაში ისინი აპირებენ ქუჩაში გამოსვლას, რიგი ქართული პოლიტიკური პარტიების ჩხალებში. უკვე ემზადებიან იმისთვის, რომ რუსეთს მისცემ კაისაბაბი და მოაწყონ პროვოკაცია იმისათვის, რომ საქართველოში რუსეთი შემოიჭრას. ეს არის ზუსტი ინფორმაცია, როგორიც კაბინეტში უკვე იგეგმება და ძალიან ბევრ საუბრობენ იმაზე, რომ საქართველოში გარდაუვალია რუსული შეიარაღებული ძალების შესვლა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის აბსოლუტურად აბსურდული განცხადება. ჩვენი მიზანია, ერთადერთი მიზანია, აბსოლუტურად მშვიდობიანად, დემოკრატიულად, სამართლიანად გავიმარჯვოთ პირველი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში და არანაირი ექსცესები არ მოხდეს.